ლევადორე ჯოჟურდებო ეს სატან კონდვილება, ესე მომითარგმნა. შენ ჩემთან იქნები ძალიან მაგარი ბიჭი ხარ. კინოა პრაქტიკულად, რასაც ყვებით. თუ მანქანას მიყიდი, ჩავაბარებ თუ არა და არა მეთქი. აი ახლა მაღლა ადიხარ, ეხლა აქ უნდა შეავიწრო ხმა, აქ უნდა აიღო, აქ უნდა ჩამოხვიდე, აქ უნდა მიხვიდე. აი, კარაიანი. კარაიანის ციტატა პატა ბურჭულაძეს აქვს: ხმა, რომელიც საუკუნეში ერთხელ იბადება და წულუკიანის განცხადება, როცა უკვე ვეღარ მღერიან, ფსიქოლოგის სერვისს საჭიროებენო. წულუკიანმა მომიყვანა რეალობაში. იმის მერე რაც თქვენ წაიკითხეთ. მივედი მაგასთან ერთად. სასახლეში? სასახლეში. რა არის, ფული ხო არ არის პრობლემა, ვაგერო მეო კაფეს 5 მილიონი მივეცი. ადამიანს თუ ვერ იყიდის, ის მისი მტერია მთელი ცხოვრება და მე გავხდი ერთ-ერთი. 82 ჯარიმა გაქვთ? კალკულატორი მჭირდება. 410 000 ლარი. ფულის გათეთრებაში რო დასდეს ახლა ბრალი, ის გადაიხდეს თქვენ ჯარიმას. ლევანი მე მომწონს ახლა ვეიშვილი, რომ აი ძალიან გამბედავია. მაგრამ ინგლისური რო არ იცის? მე მგონი სიმღერაც არ იცის, ოთხიდან ეგენი აღარ იქნებიან იქ. როგორი დარწმუნებული ხარ? არა, ნუ სხვა გზა არ არის. საქართველოს ხალხი იბარებს ხელისუფლებას ბოლომდე.